აქტიურად როგორც Chi-town, I be really pimpin', but nothing like my hometown. Now where საუკეთესო მოთამაშეს ისტრის მოადგილე ბატონი მიხეილ აჯოლაძე, რომლისაც დიდ მადლობას ვეუბნებით იმისთვის, რომ კალათბურთის პოპულარიზაციას ეძევა და კონკრეტულად. იუსტიციის სამინისტროს ორგანიზებით გაიმართა იუსტიციის სამინისტროს შიგნით თასის გათამაშება კალათბურთში, ქუჩის კალათბურთში და მოხარული ვართ, რომ ესეთი ღონისძიებები რა თქმა უნდა ძალიან კარგ ბიძგს აძლევს ისეთი ურთიერთობების განვითარებას და ჩამოყალიბებას სისტემის შიგნით დასაქმებულ ადამიანებს შორის, რომელიც ბუნებრივია საქმიანი თვალსაზრისით და ძალიან პროდუქტიული და გამოსაყენებელია. მოხარული ვარ, რომ ძალიან კარგი გამოხმაურება აქვს ამას და ვფიქრობ, რომ ეს ტრადიცია მომავალშიც აუცილებლად უნდა გაგრძელდეს სამინისტროს სისტემაში. ყველას დიდი მადლობა აქ მონაწილეობისთვის და ჩართულობისთვის. იუსტიციის სამინისტრომ გააკეთა ორგანიზება საკალათბურთო ტურნირის, ამაში მონაწილეობს იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებული უწყებები. ძალიან საინტერესო ტურნირი არის. 11 გუნდია წარმოდგენილი სხვადასხვა უწყებებიდან. მოგვეცა საშუალება რომ გავიცნოთ ჩვენი კოლეგები, ჯანსაღი ცხოვრებით ვიცხოვროთ, ვითამაშოთ მათთან ერთად კალათბურთი. რამოდენიმე ფავორიტი გუნდია და იმედია საინტერესო ტურნირი გამოვა და საინტერესო ფინალი ექნება. საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ორგანიზებით დღეს გაიმართა ქუჩის კალათბურთის ტურნირი კორპორაციული, რომელშიც მონაწილეობას ღებულობს საქართველოს იუსტიციის სამინისტროს სისტემაში შემავალი უწყებები. საინტერესოდ მიმდინარეობს თამაშები, საკმაოდ კონკურენტუნარიანი გუნდები მონაწილეობენ მასში გამოცდილი მოთამაშეებით. დღეს იმართება მსგავსი ტურნირი პირველად, იმედი მაქვს მომავალში გაიმართება მსგავსი ტურნირები, ტრადიციული სახე მიეცემა ამ ყველაფერს. ტურნირი ემსახურება ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვას და იუსტიციის სისტემაში დასაქმებული თანამშრომლების უკეთ გაცნობას ჯანსაღი კონკურენციის პირობებში.